ესეთი უცნაური ფორმი. ძალიან მაგარი მანქანაა, მაგრამ რაღაცა უნდა ვთქვა. ეს მოდელები აქვს კიდე გამოშვებული Greenlights ადრე. ხო. 12 წლის წინ. და აი კონკრეტულად RX-7 რო ავიღოთ რა, ეს RX-7 წინა ვიდეოში ჩვენ განვიხილეთ ზუკის ჰონდა ეს 2000 და იქ ვთქვი რომ ამის უკანა ფარები მომწონს თქო და იმისი არა თქო. ამ მანქანასაც აქვს რა თქმა უნდა მინუსი. ხო. ვინც მოდი ესე ვიტყვი ფორსაჟის მანიაკი ხართ, ჩემსავით და დეტალებში იცით ეს მანქანები როგორები იყო და რანაირად, უნდა ითქვას, რომ ერთადერთი მინუსი ამ მანქანის რაც არის, არ პრიალებს საღებავი, შავი საღებავი არ პრიალებს. შავი საღებავი არ პრიალებს, ხო. შავი საღებავით უნდა პრიალებდეს. ერთადერთი მინუსი რაც შეიძლება რომ ჩაითვალოს, ეგ არის. ხო, ნუ ფილმში პრიალებს. ხო, თორე თვითონ მოდელი ძალიან მაგრად გამოიყურება. ეგ მინუსიც რო არ ქონდეს, ძალიან კაი იქნება. კი ბატონო.